Guys, რა არის ეს ახლა? გამოერთი, გამოერთი, დაიცა ბუთა. ლუკი წააღარე. აო, ითამაშე ეხლა როგორც გინდა, ისე ილაპარაკი, აა, მოიცა შენ, არ ჩანხარ, ჩართეო. რა ჩავთა? რა ჩავთა? აი დაუწერო, თამა რა ჩავხედოთ. მე ჩაგასვლაზე. მე. აი სპორტერა. დახმარება ჩართი ისე. ისაც გაიფშული. დიდი გიქვა, ბოლი ძალი გიქვა შენ. აი ა მინო Mai ce nu te rog? Mida, mida. Da, da, uite, sigur, da, da. Mă știu, da. Ah, și mă uita. Mi-e divit gaget, hola, și mă uita. Sada mi-e uite, da, uite, da. Trebuie să vă vă rucanie, că o vedeți. Да,
Ak chota lagebi aris
ადამიანებს შეიძლება ახალი ჩახტა. ეხლა ვიჩავდა. რა მოხდა გეთამაშა? ეს მაინკროფტი თქვენ არ იცით. აი, ზუსტად მაგ უნდა ჩავთა ეს მაინკროფტი. ორთა. მე ხატია მაინკროფტი. На квадрос мед видеос давте прогу да монтировать Майнкрафт. Техно на итамашот Майнкрафт. Сарац лагеби арис. Ак чеми икнеба сахали Гиго. Ничего взад харт. Да пути дай садет. А есть. Да мен гони ехла пред. Да ехла и машу шел диво. Эс Майнкрафти гапсут. Дед, у тебя дай садит, и малечай тебя иметь забирать. Здороваться с отцом. Гоничит сервери рари. Творичи техла гетку. Сервери ари садат садамьяне би ари. Три сва игра гетки. Так, зуб. Зоги Ари и Сетио Арапели Арла Чатеро. А где Рафлоги Мида и Самагра Миарвиц? Да, мен мой пикрен, чем Робис. Квадрос. Вот, а я квадрос. А я куда была Логис. Логи. Да, хла, не хлинда, да, и треба чуни гейм, гейм. Гемис тамаш. Это тамаш. Мы кади яхна экедан. Лагарчина хорме геймери. Сеги креати. Да ихла хэпс авигэ прамде. Су дайтеба тамаш. Тут кроби ар икнеба ме. О, жанны целоба. Да мере галактик мас фреш шерс. Ай чай. Чей сапарели Майнкрафт. Да деко. Да деко. Ай. Маки. Кахамодия. Мастал, ромка из-за.
Tu ჩემი ვიდეოები მოგწონთ? Გეხვედრები და ლაიქია ჩემი ვიდეოები. Да ძალიან გამიხარდება კიდე. Мне это там ждеба ром махала а. Да аве, когда тупи акуло. Так отнес. Эрт хатам смоклау мне. Амасат туаричит 4 дней. Пойся. Вали много воды, ром мокла. Ара, Зегит, ერთ-ერთი ყველა პრინციპოს ერთ-ერთი გულს უყურებს. უმატებს ვარტყავთ ერთს და ერთი. ხანდახან ამოკრავს კომე ხელებს, რომ იცეკოს. და სიმაღლეში აქ ფრთხვები არიან და კარგია. აბა, არაჩა. არაჩა. Нет, я помню, что я мадам настала. Я где-то ещё вот здесь икнула. Аж чаварди ехала, что там вот сачмели карки икнула. Ара, а вообще я рамо. А вот Георгий сахшия да. Да цавали да сам цварс могла. Да, это хедал помали. А я. Так. Не все, тависи брали я. Где дай вот мой. Кахачерди. ეს არის ჩემი ძმა და თამაშხელს მიშლის. ეხლა აი მასაც ავიღებ. ავიღებ და დავიწყებ სახლის აშენებას. ოღონდ ეს გვექნება პატარა. ალო. მეც ესეც მოკლა ის რომ დაგამოდი. და მოვკალი. ალო. თანაც კარგია მოვკალი. გურზე უნდა გისმა შეიძლება პარაკი. ალო. აჰა. და კიდე ხეები უნდა აღიარო. ალო. აი, უკვე ორი ხე აღიღეთი. აზეთი. და აბლი. ირაკლი კიდე პირდაპირ ეთერ შიზის. გაის ხეს თამაშობ. ხეს ვიღებ. დაწყე. ხახა კიდე დასტრიალებს თავზე. ადექი ადექიო. აჯე. და ეხლა მე თუ ისავალი დავალე მიგედელიქს ფია. ეროგიცოცები უნდა დაალევინო. აი ესე და ისე გავაფუჭებ. და ვინც არიწოდოთ, ვინც 10 ხელს ავიღებ, ჩვენ ვიღებთ და გავიღდება 40. აი ზუსტად მაგდები. და ახლა აცადე კახა ცოტა ხანი და ითამაშო და მე შე არაფრის კახა ეხლა იქით გავალთ და დავიწყებთ სახლის აშენებას რომ ღამეს დომები არ მოიძენ და მოყვან მე მოკედა ჩამოაწყდე თანამ სიცივეში
დახარჯო და ახალი მერი გავაკეთო და ახლიდან დაიწყო და მე რა ხავქნაბა დავიკარგე და ესე გავაკეთე. ო მე ვაჯახი ჩანსეთი მე უნდა საბედავო. აი ელენე კარგი ხარ, ხელი გაუშვი ამ ყველაფერს. აი აი ეს ჩათვალე თუ არაფერი არ და შეხლა დავაჭერ მე. Vladus. ისინი არიან Minecraft-ელები, აპოზიკი და Roblox-ელი. Вот что ცოტა თამაშობს Minecraft. ხელობა. ამას ქვია ხელობა. То картула да гавахели. Так ის ბევრი сари. ეხლა ბევრი უფრო არის. აი მე კახა გირჩევია გაჩერდე ეხლა. მაიცად? ვიდეოს მიშლიან. ელენე არ ჩამოვარდა. იგი სად არის? ელენე მოდი ჩემთან ერთად. აჰა. ისე ვირჩევთება. აი ამდენი დრო დავხარჯე არა უშორა. ვიჩაჭა პრიად мама ტიტა. აბა რა უკნა შვილო არ ესმის. იჯდეს მაშინ და გიყუროს. უყურენგი ირაკლი როგორ ათამაშებს კახა. ოღონდ იგი როგორ თამაშია? ეს უდი თა ადგილია. აქ არაფერი არა, მაინც. მე რა კარგი შვილები ვინარიან, აბა კარგი შვილები. მე ხეს უყოვი. ირაკლი ადიქო. ე, შეესაძღაბი შვილო. გაიგო და თქვენი ძმა. კი კაკო არი იყო. კარგი შვილი. კარტოფილი ვისუნაში უწოდე და მაიცა. კარტოფილი მე ვურიდე. გეიმოდ წერ ნორს. კარტოფილი რე. არა. კარტოფილი ოგინა შეგიწოთ ახლა. ირაკი აღარ გააბრაზეთ მაშინ. კარტოფილი აი აგიქცავთ, იმიტომ აქ იქ ხები არის. ხო, აი განაგებია. ხები მაიცა. მოვიდა. ჩიროკლი. ანა და. ადე. ხომ მე ახლა. ხო, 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 ხ
ama tanati is mekide ro
იაროს იაროს და აჭიროს ძალიან დიდი ხანი და აჭკარდება ერთ თუ არის და ვისაც კლავიატურა კარგი იქნება იმიტომ რომ 5 ფსო დაჭერ აესია ლეონოში კიდე მარტო ეგ შეიძლება მაში კიდე აეს შეიძლება კლავიატურა ოქონეს კიდე ესე და ბევრი რაღაცეა და აი ეს აი ხელოთ ეს არის კარტინანტები მაგრამ რა კარტინანტი სურათი ხო ერთი წუთით მე ჩე ერთი წუთით მე შემთხვევით რაღაცა დავაჭირე ის აი მას უნდა დააჭირო მაინც ეს გამორთ აი ესე თუხმა გესმით დაწერეთ კი აგიდეთ იახ როგორც გინდა თუ გინდა რომ სულა დაწერეთ თუ გინდა როგორც და თუ მე ბაბის გასმის წემდა რამეს გაუკეთებთ მე ძალიან უმაგრესესი გამიხარდება და ვინც ბლოგერია მე იმასაც ბაბის გასაც მივთ ხო ჩატენა ხო და გეძებები ჩი და ეს ვიდეო დაალაიკეთ ხო დაალაიკეთ და მე აი ესე ხო ვაკეთებ სამ აი ესე მეტო მე ორი კარი მინდაო დავდგა ვისაც უნდა ზამაკი აშენოს მე ახლა ზამაკი უნდა ავაშენოს უბრალოდ აი ესე მე ესე და ესე ესე ყველა აი ესე მდგავთ აი ესე მდგავთ აი ესე მდგავთ და მე ესე რომ გამოგივიდეთ ზამაკი ერ და აი ჩვენი ზამაკიც ერთი წუთი მე ვიცი როგორ შეგდეს ჩვენი ზამაკი აქ უნდა იყოს აი ესე აი ბავშვი აი ეს დიდი კოდი ეს წინა და ნამაზესთვის აი ეს კარები აი ეს ფაუ და აი ლი აი myself კოდი ლი ლა აი ესე ვაკი კი არა სწორი ფაქტი აი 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 თუნა დაიდგას აი ეს საჩუნდა ესე გააკეთეთ აი ეს და ის აი შემიშვა აი ესე ვისაჩუნდა ესე იქნება გაღებთ და ძალიან ძლამაზი არის ერთი თუ ეს გავაკეთო და ხედავთ ესეთი როგორი ზამაკი გამომივიდა. ვიცი რომ მოგწონთ. და დაალში ჩვენ დგავთ. მე მინდა კომპიუტერი უნდა დავაკეთო. ვინცარიც ესე კეთდება. აი ეს. აი იქნება კომპიუტერი. აი ესე რომ მე ბლოგსაც გინდა დაადებთ მე ალმაზი თუ პროვარ. მერე პლიტა და ის აი ეს აი განახოთ არა ეს შეიძლება და სურათი აი აქ ესე და აი ესე აი გამოგვივიდა კომპიუტერი და ვითამაშიებდი აი აი ესე და ვითამაშებ.
და კიდე რისა რის პროა აესა ახალი აი ეს დამიბის ახლე არი ვაფშე ადილი მე დაიფალოთ და ეხლა ჩვენ უნდა დავდგა ბევრის უნდუკები იმიტომ რომ მე ყველა უნდა მოკლა დაჟე აქ ვინც შემოა მოდ ბლოგერები ჩემსავით არა ვიდიე ისინი მე ძალიან მეყვარს აი ესე ვთქავთ უნდუკებს რომ გვეყვარ და ახაცა ბრო ახა ახა და ახა კიდე Thank you.